მოგესალმებით ყველას და ყველას დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღევანდელი სტუმრობის. ჩვენ ვართ ოჯახი, რომ ამ პატარა გოგო-ბიჭებს დღეს რაც შესაძლებლობა გვაქვს მაქსიმუმ მოხდომის. მოდი ჩვენ ჩვენი პროგრამა გვაქვს და ესეთი რამე გავაკეთებთ. მშობლები მინდა გავპატიჟოთ აი ამ დარბაზში და მშობლებს ამ დარბაზში გავხსნათ შამპანიური ვახო, მოდი. შამპანიური გავხსნათ. ვახო, მშობლებს დღეს შენ უხელმძღვანელებ. ვახო, ყველას გახსოვს. 2 წლის ჩემი ძმა და მეგობარი. ვახო არის დღეს მსოფლიო ჩემპიონი, რომელმაც საქართველო ასახელა. ბევრჯერ ასახელა და მომავალშიც ასახელებს და ჩვენ ყველას გაგწიათ ის, თუ როგორ შემოვიდა აეროპორტში. ეს კადრები მე ვნახე, მეორე დღეს ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ვახო ჩამომეყვანა თბილისში და ვახოს იგივე ცერემონიალი შევთავაზეთ და გავუკეთეთ აქ და ვაშუქეთ საუკეთესო ავტომობილს. ქართველები ხო იცი, ყველაფერში მაგრები ვარ და 1000 მithქმა მოთქმა, მაგრამ ჩვენ არავის მithქმა მოთქმას არ ვუყურებთ, ჩვენ ვაკეთებთ სიკეთეს. ამიტომ იმ პირველი დღიდან ვახო არის ის ადამიანი, რომელიც ჩვენს ოჯახის წევრი გახდა, მათე მოტორსის ოჯახის წევრია და არ ყოფილა დღესასწაული, რომ ჩემო გია არ ყოფილა დღესასწაული, რომ ვახო ჩვენს გვერდზე არ ყოფილა. ყველა სუფრა, ყველა ღონისძიება ჩვენს გვერდზე არის ვახო და ეს არის ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს მოსახლეობას და ვახო, შენ გაგვიწესო წინ და ჩვენ ახლა ერთი ტიპით მშობლებს მოუვიცავთ ამ დარბაზში და მერე ბავშვები გადავინაცვლებთ წინა დარბაზში. მობრძანეთ, მოდი ვახო. გია. მობრძანეთ, მობრძანეთ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და არის საპასუხისმგებლო დღე. ბიჭებო, ღვინო. ჭიქები, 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 ღვინო, ღვინო.